ძალიან ძნელია ყველაფერი იმის შემდეგ საუბარი. როდესაც უფლისული თავს ავლენს და თავის გასაკეთებელს აკეთებს და ადამიანთა გულებში მოქმედებს. და ამის შემდეგ კიდევ უნდა ილაპარაკო. და ადამიანმა უნდა ილაპარაკო. და რამხელა პატივია რა, ადამიანმა ღმერთზე უნდა ილაპარაკო. და ღმერთი არ უნდა შეარცხვინო. ღმერთი ღირსეულად უნდა წარმოაჩინო. და ღმერთმა უნდა დაამოწმოს. და უნდა იმოქმედოს. დიდება იესოს, ეს დიდი პატივი არის. დიდი პატივი არის, ოდესაც აი ესე ერთად ვიკრიბებით ეკლესია. და დღევანდელ დღეს აქ არიან ადამიანები ხარში, წელში გაშლილები და თავაწეულები. იმიტომ რომ მათ სანამ აქ მოვიდოდნენ, გაიმარჯვეს. ლოცვაში გაიმარჯვეს. წმენაში გაიმარჯვეს. მათმა წმენამ, მათმა ლოცვამ და იმ სხვერპლემა, რაც მათ გაიღეს უფლის გულისთვის, წარმოქმნა ეს თაყვანისცემა. წარმოქმნა ეს სულის მოძრაობა და მოქმედება. ეს არავის არ წარმოუქმნია, ამას ვერავინ ვერ წარმოქმნის. ღმერთის მეტი მათი დახმარებით და მათი მეშვეობით, ვინც ღმერთს უსმენს, ვინც ღმერთს ემორჩილება, ვინც ღმერთის აღძრაზე რეაგირებს, პასუხობს, სალოცავად თუ ხმობს, ლოცულობს, დასამოწმებლად ამოწმებს, ბიბლიის დასაკითხად კითხულობს, ქველმოქმედება, ქველმოქმედება, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ღმერთს უსმენს და უგონებს. და ეს ღმერთისთვის გაღებული მსხვერპლი წარმოქმნის იმ ატმოსფეროს, რომელი ატმოსფეროც საჭირო და აუცილებელი არის, რომ ღმერთმა ილაპარაკოს და შეეხოს ადამიანების გულებს. იმიტომ რომ ადამიანების გულები ხშირად ძალიან დახშულია, ძალიან დაკეტილია, ძალიან გაქოვებულია, ძალიან დატვირთულია პრობლემებით, სატკივრით, საზრუნავით. დიდება იესოს. ჩემი ტექსტი დღევანდელი, საიდანაც მინდათ გესაუბროთ, არის ფილიპელთა წერილიდან, მოციქული პავლეს მიმართ, და ვისაც თან გაქვთ ბიბლია, სახარება, არ ვიცი ტელეფონის სახით იქნება თუ წიგნის სახით იქნება თუ პლანშეტის სახით იქნება, შეგიძლიათ მოიმარჯვოთ და ჩემთან ერთად თვალი ადევნოთ. ვისაც არა გაქვთ, შემდეგში რო წამოღვალთ, აუცილებლად თან იქონიეთ. ფილიპელთა მეოთხე თავის მეოთხე მეცხრე მუხლები მინდა წავიკითხო. ფილიპელთა მეოთხე თავის მეოთხე მუხლიდან ვკითხულობ. მარადის იხარეთ უფალში და კიდევ ვიტყვი იხარეთ. თქვენი თავდაბლობა ცნობილი იყოს ყველა ადამიანისათვის. ახლოა უფალი. არაფერზე იდარდოთ, არამედ ყოველგვარ ლოცვასა და ვედრებაში მადლიერებით აუწყეთ თქვენი სურვილი ღმერთს. და ღვთის მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ გონებას აღემატება, დაიცავს თქვენს გულებს და თქვენს ფიქრებს ქრისტე იესოში. და ბოლოს
ჩემო ძმებო, ყოველივე რაც ჭეშმარიტია, რაც პატიოსანია, რაც მართალია, რაც უმანკოა, რაც საყვარელია, რაც სასახელოა, ყოველივე რაც მოსაწონი და სანაკებოა, იმაზე იფიქრეთ. რაც ჩემგან ისწავლეთ, მიიღეთ, მოისმინეთ და დაინახეთ ჩემში, ის შეასრულეთ და მშვიდობის ღმერთი იქნება თქვენთან. მშვენიერი ტექსტია რა. დიდება იესოს. წინამუხში თუ ჩაიხედავდით, ნახავდით, რომ ის ელაპარაკება ეკლესიას და კონკრეტულად ახსენებს იქ რამდენიმე მორწმუნე მსახურ ადამიანს და ფაქტიურად იმ ადამიანების ცხოვრების წესზე ლაპარაკობს და ალბათ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ამ წერილისა სწორედ ეს მუხლები გახლავთ, რა წავიკითხეთ. იმ ადამიანების ცხოვრების წესზე ლაპარაკობს, ვისი სახელებიც ჩაწერილი არის სიცოცხლის წიგში. ადამიანები, ვისი სახელიც ჩაწერილი არის სიცოცხლის წიგში, აი ასეთი ცხოვრების წესით უნდა ცხოვრობდეს. ეს მუხლები იწყება სიტყვით: იხარეთო, ხომ? მარადის იხარეთო. გამუდმებით იხარეთო. და ნუ დაგავიწყდებათ, რომ ამას წერს მოციქული პავლე და მოციქულმა პავლემ ეს წერილი, ფილიპელთა წერილი დაწერა ციხეში. მაშინ ევრო სტანდარტების ციხეები არ იყო. მაშინ ძალიან ცუდი ციხეები იყო. საშინელი ციხეები იყო. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ასეთი ციხეები იყო, მოციქული პავლე ეუბნება ადამიანებს, რომ იხარეთო, მუდამ იხარეთო. სიხარული გახარება საკვანძო სიტყვა არის ამ წერილის მთლიანად, ფილიპელთა წერილის. ნახეთ ქრისტიანის ბუნებას, ქრისტიანის ხასიათს, ქრისტიანის დამოკიდებულებას ღმერთთან, ცხოვრებასთან, სიტუაციებთან. ნახეთ, ვერაფერი ვერ დახავდა. როგორ შეეძლო მოციქულ პავლეს ეთქვა ამისთანა სიტყვები იმ დროს, რომის იმპერიის დროს, საშინელი კორუფციის, აღვირახსნილობის, სიღატაკისა და სიბნელის დროს, როგორ შეეძლო მოციქულ პავლეს ეთქვა ეს სიტყვები და ამ სიტყვებით მიემართა ფილიპელთა ეკლესიისთვის, რომელსაც მაინდამაინც ბედნიერი ცხოვრება მატერიალურად არ ჰქონდა წერილებიდან ჩანს, მაგრამ ეუბნება, რომ იხარეთო. ეუბნება, რომ გაიხარეთო. ჩვენ იმ დროსთან შედარებით და იმ ეკლესიის მატერიალურ მდგომარეობასთან შედარებით, დღეს ჩვენ 60-ში ვართ უკვე. დღეს ჩვენ არაჩვეულებრივ პირობებში ვართ. ჩვენ გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში ვართ, ვიდრე იმ დროს ის ქრისტიანები იყვნენ. დიდება იესოს. თუმცა მიზეზი მათაც და ჩვენს ერთი და იგივე გვაქვს, რის გამოც უნდა ვიხაროთ. და ეს მიზეზი ჩვენი უფალი არის. და ეს მიზეზი ის არის, რომ ჩვენი სახელები ჩაწერილი არის სიცოცხლის წიგნში. ის არის, რომ ჩვენ სახარების მეშვეობით ღმერთმა მოგვიძია. ის არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ცოცხალი ღმერთის მსახურები ვიყოთ. ის არის, რომ ჩვენ განსაკუთრებული ხალხი ვართ. ნეტარი ერი ვართ. მოწოდებული ხალხი ვართ. რჩეული ხალხი ვართ. წმიდა ერი ვართ.
ის არის რომ იქ სადაც ჩვენ ვართ და გულგახსნილები თაყვანს ვცემთ ღმერთს ღმერთის სული მოდის ღმერთის თანდასწრება მოდის ღმერთის მოზიარეობა მოდის ეს უბრალო რაღაცა არ არის ეს განსაკუთრებული რამ არის ერთადერთი ადგილი არის ეკლესია ამ ქვეყნიერებაზე დედამიწაზე მრავალ ადგილთა შორის მრავალ ორგანიზაციათა შორის ერთადერთი არის ეკლესია რომელსაც პატივს მიაგებს თვითონ ღმერთი უზენაესი ღმერთი თავისი მოსვლით თავისი სუფევით თავისი თანდასწრებით აქ ღმერთის სული მოდის ვიღაცას ეს ღმერთის სული ამხნევებს ამაგრებს ვიღაცას გული უჩუხდება ვიღაცას თვალიდან ცრემლი მოდის ვიღაცას წმენს ვიღაცას პატიებს ვიღაცას ანთავისუფლებს სიმძიმეს ხსნის და მას უყოლაფერს ღმერთის სული აკეთებს ეს ღმერთის სული მოდის ეს ერთადერთი არის ღმერთის ეკლესია სადაც ღმერთის სუფევა მოდის სადაც ღმერთის სული მოდის და ისეთ რაღაც ვირფასნო არ შეიძლება ამას ადამიანი გულგრილად ხვდებოდეს არ შეიძლება ამას ადამიანი ჩვეულებრივ ხვდებოდეს როდესაც ადამიანი ამას უყოლაფერს გულგრილად ხვდება ჩვეულებრივ ხვდება არა სიხარულით არა გახარებით არა ენთუზიაზმით არა რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულებით ამ თითქოსის ამბობს რომ მე ეს მეკუთვნის მე ეს დავიმსახურე მე ამისი ღირსი ვარ თითქოს მე ამ ადგილს მოვაგენი თითქოს მე ის ვიპოვე და თითქოს ეს ყველაფერი მეკუთვნის ასეთი დამოკიდებულებით ადამიანი ამას თითქოს დამსახურებულად ხდის მაგრამ როგორც კი ადამიანი თავის დამსახურებებზე და ჩათვლის რომ ეს დამსახურება არის მისი და არა ღმერთის მორიგის ასაული კიდევ ერთი მისი გულმოწყალება კიდევ ერთი მისი გამოვლენილი სიყვარულის აქტი დღევანდელ დღეს აქ ამ ადგილზე ან რომელიმე კონკრეტულ ლოცვაში ან თაყვანისმის დროს თუ ადამიანი ამას ასე ყოველთვის გამუდმებით სიხარულით ენთუზიაზმით გასაკუთრებული აღფრთოვანებით არ შეხვდება რომ დაანახოს ღმერთს აჩვენოს ღმერთს რომ ეს ღმერთო ეს შენი სიყვარულის გამოხატულება ეს შენი წყალობა არის ეს შენი დამსახურება არის მე ამას ვერასდროს ვერ დავიმსახურებდი ეს შენ და მხოლოდ შენ და მე ისევე გახარებული ვარ მე კლავ აფთოვანებული ვარ მე ისევე მიკვირს როგორც ერთდროს მიკვირდა როცა პირველად გამიკვირდა როცა მიპოვე როცა შემეხე როცა დამიძახე როცა პირველად ვიყავი გაკვირვებული შენს გამო მე ისევე გაკვირვებული ვარ მე ისევე გახარებული ვარ მე ისევე აფთოვანებული ვარ ჰალელუია დიდება იესოს ამისთვის ისე ნუ შეეჩვევით ამ მდგომარეობას ღმერთის თანდასწრებისას რომ არ გამოხატოთ თქვენი განსაკუთრებული აღტაცება და სიხარული ნიშნად იმისა რომ თქვენ გახარებულები ხართ ამ საკვირველი სასწაულებრივი ღმერთის ხელში მის თანდასწრებაში დიდება იესოს მორწმუნეებს ახასიათებთ ხშირად ორი ასეთი სხვადასხვა გამოთქმა რომელიც ალბათ ხსმენიათ ან და შეიძლება ამას თქვენს გამოგითქვიათ დაახლოებით ასეთი აზრით დამოკიდებულებით აი როგორ ის არის მაგალითად ღმერთის ნება არის ყველაფერი და ამით ღმერთის ნებას შეიძლება მიეწეროს ანდა მიაწეროს ადამიანმა ისეთი რაღაცეები რაც არ დევს თვითონ ღმერთის ბუნებაში არ დევს ღმერთის ხასიათში და ყველაზე მინიმუმ როცა ადამიანი
ამბობს ან ღმერთს აწერს ყველაფერს რაც ხდება ყველაზე მინიმუმ რაც შეიძლება მოხდეს მის ხორებაში მან შეიძლება ვერ გაარჩიოს რა არის ღმერთისა და რა შეიძლება იყოს ეშმაკისგან რა არის ღთიური ზეციური და რა შეიძლება იყოს მიწიური ადამიანური აი მაგალითად იობს რაც დაემართა ვინ დამართა ვინ იყო ავტორი ვინ იყო ინიციატორი იმისა რა დღეშიც რა უბედურებებშიც გაიარა იობმა რა თქმა უნდა ეშმაკი და თუ ადამიანი ამ სიტუაციაში იტყვის რომ ყველაფერი ღმერთის ნება ყველაფერი ღმერთის ნებით არის რა თქმა უნდა ღმერთმა დაუშვა რა თქმა უნდა უფლება მისცა რომ ეს მომხდარიყო მაგრამ ავტორი ინიციატორი იმ უბედურებებისა იმ საშინელებებისა რაც იობის ხორებაში მოხდა სალსახათ ეშმაკი იყო ანდა თვითონ იესო ვინ გამოსადა იესო ვინ სწდა იესოს ვინ არის გამომცდელი ვინ არის რომ მოსვენებას არ აძლევს ადამიანს ვინ არის რომელიც გამოცდებით ცდილობს რომ ჩვენ მიტოვებულები ვართ არა ვართ ღმერთისგან შეყვარებულები არ დაგვიცავს ღმერთი არ გამოგვიყვანს ღმერთი არ გაგვამაგრებს ღმერთი ვინ არის გამომცდელი ეშმაკი რა თქმა უნდა თუმცა რა თქმა უნდა ეშმაკს არ წაუყვანია ის უდაბნოში ღმერთის სულმა წაიყვანა ის უდაბნოში მაგრამ ეშმაკმა გამოსადა ეშმაკი სდიდა მას გახსოვთ იაკობის ნათქვამი მოციქული იაკობის ნუ რა ვინ იტყვის განსაცდელში ღმერთი მცდისო რადგან ღმერთი არ იცდება ბოროტით და არც ვინმე საცდუნებს ყველა ცდუნდება თავისი გულის თქმით რომელიც წარმოშობს ცოდვას ხოლო ცოდვა კი თავის მხრივ სიკვდილს ნუ მოტყუვდებით ნუ მოტყუვდებით რადგან მამისაგან შუქთა მამისაგან მოდის ყოველივე კეთილი მოდის ყოველივე კარგი მოდის ყოველივე წმინდა და როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ყველაფერი ღმერთის ნება არის ჩვენ მინიმუმ შეიძლება რაღაცები ერთმანეთში აურიოთ ნუ ხანდახან ადამიანები იტყვიან ხოლმე რომ ბოლო-ბოლო ეხლა რა მნიშვნელობა აქვს რა საიდან როგორ მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როცა იცი რომ შენი გამომცდელი შენი მაწმალებელი რომ შენი მაცდუნებელი ეშმაკი არის რადგან რომცა შენ ეს იცი შენ სწავლობ ღმერთს სწავლობ ღმერთის ბუნებას იღებ მის შემეცნებას აკეთებ განსხვავებას ამით ძალას იღებ ბრძოლისას ძალას იღებ გამკლავებისას ამით შეიარაღებას იღებ ღვთიურ შეიარაღებას და შენ იცი როგორ დაუდგე როგორ ებრძოლო როგორ განვლო და თუნდაც რაღაცეები სატანური
ღმერთს არ დააბრალო და შენი გული ღმერთზე არ გაიფუჭო. ზოგი ადამიანი ადვილად ნაწყენდება არა მარტო ადამიანებზე. ზოგი ადამიანი ნაწყენდება ღმერთზეც. და ეს ხშირად მაშინ ხდება, როდესაც არ ვიცნობთ ღმერთს, არ ვიცით მისი ხასიათი. ცოტა მოგვიანებით ჩვენ ამ საკითხს შევეხებით კიდევ, მაგრამ მეორე საკითხს მინდა შევეხო. არიან სხვა კატეგორია ადამიანებისა, რომლებმაც იციან ხოლმე თქმა. აი დაახლოებით ესე, როგორც სხვაო, ისე მეო. გამოგიხმიათ, მოგისმენიათ, ხო, ესეთი გამონათქვამი, მაგალითად, მე რა мама აბრამის ბატკანი ვარო? მე რა ანუ განსხვავებული ვარო? მე რა ნუ სხვისნაირი ვარო, სხვისი მსგავსი ვარო? ჩემს ბავშვობაში ცოდნე ხოლმე, არ ვიცი ახლა კიდე ეციან თუ არა, მე რა წითელი გოჭი ვარო? არ ვიცი კიდე ეციან თუ არა. ვითომ განსხვავებულობას რაღაცას განსხვავებულობას, პიროვნულობას, თავის იდენტურობას, თავის თაობას, ვინ არიან ქრისტეში, რას წარმოადგენენ, არ უსვავენ ამას ხას. და შედარებას აკეთებენ სხვა ადამიანებთან, სხვის მსგავსობას. როგორც სხვა ისე მე, რაც სხვას ის მეც. და ასეთი ადამიანები ბევრს კარგავენ. პირველ რიგში თავის თავს კარგავენ. პირველ რიგში თავის ორიგინალობას კარგავენ. პირველ რიგში თავის მოწოდებას კარგავენ. პირველ რიგში თავის თავში იმ ნიჭების და უნარების აღმოჩენას კარგავენ, რომელი ნიჭების და უნარების ღმერთმა უწილადა ღმერთის და სხვა ადამიანების ამსახურებლად. აი მაგალითად, თუ მაგალითად შენი ოჯახის წევრები არ არიან დახსნილები, არ არიან გადარჩენილები და შენ უყურებ ასევე სხვა ადამიანს, სხვას, შენს ძმას ან დას ქრისტე იესოში, ვისი ოჯახის წევრებიც არ არიან დახსნილები და არ არიან გადარჩენილები და ამით ინუგეშებ თავს. არც იმისი არ არის გადარჩენილი, არც ჩემი არის გადარჩენილი. როგორც სხვა, ისე მე. ნაცვლად იმისა, როდესაც გვაქვს მოცემული ღმერთის სიტყვა და გვაქვს ღმერთის აღთქმა, ირწმუნე და გადარჩები შენც და შენი სახლეულობაც. და იმის ნაცვლად, რომ აღთქმაზე დადგე, ლოცვა გააძლიერო, შენ ცხოვრებაში უდებ ისეთ საზღურებს, ისეთ საზომებს, რომელი საზომიც არ გამოდგება მაგალითად, რომელი საზომიც ღმერთს არ დაუდგენია შენთვის. მე მესმის, რომ კომფორტულია, რომ რაღაცით, როცა რაღაცა არ გამოგდის, როცა რაღაცას ვერ მიაღწიე, როცა რაღაცაზე ლოცვაზე არ უპასუხო, მე ვიცი, რომ კომფორტულია, რომ თავი იმით ინუგეშო, როგორც სხვა, ისე მე. მაგრამ ღმერთს მეტი აქვს შენთვის. ღმერთს განსაკუთრებული აქვს შენთვის. და ამ მეც და ამ განსაკუთრებულს მანამ ვერ დაინახავ, ვერ აღმოაჩენ, სანამ შენი თავის ყურებას არ დაიწყებ ისე, როგორც ღმერთი გიყურებს და შედარებას არ დაუწყებ სხვა ადამიანებს და საზომად მისაბაძ მაგალითად არ გაიხდი ადამიანებს. ან თუ გაიხდი ვინმეს, გაიხდი სამაგალითოს. გაიხდი გამარჯვებულს, გაიხდი მას, ვინც ქრისტეს მიაღწია, გაიხდი სულიერს, გაიხდი მოწიფულს და არა ნელთბილს და არა დამარცხებულს. ანდა ასეთი მაგალითი. თქვათ ასევე უყურებ სხვა ადამიანს, რომელიც დიდი ხანია ეკლესიაში დადის, წლები, ათწლეულები, მაგრამ სახურებაში არ ადგას. შენ ახალი მოსული ხარ, შედარებით მასთან
მაგრამ უკვე დადიხარ ეკლესიაში და გრძნობ, რომ გულში გრძნობ, რომ ღმერთი გიწოდებს, ღმერთი გეძახის. გულში გრძნობ, რომ ღმერთს უნდა რომ ემსახურო, მსახურებაში ჩადგე. რაიმე საქმეს, რაიმე მსახურებას, პასუხისგებლობას ხელი მოკიდო, მაგრამ უყურებ სხვას და თავს იმით იმართლებ. ის ჩემზე დიდი ხანია დადის. ჩემზე მეტი წლებია დადის. და ასეთ ცრუ ნუგეშს იხდი ნუგეშად სხვისი შემხედვარე და იგნორს უკეთებ ღმერთის ხმას ღმერთის მოწოდებას შენი გულის სურვილს შენი გულის სწრაფვას მსახურებისკენ მე მინდა იცოდე ჩემო ძვირფასო ძმაო და დაო შენ იმას ემსახურები რასაც თაყვანს სცემ და ჩემი კითხვა შენს მიმართ ასეთი არის რას ემსახურები ვის ემსახურები რაზე ფიქრში ხარჯავ დროს რა საქმეში ხარჯავ დროს და გინდათ საქმე კონდეს სამსახური კონდეს ბიზნესი კონდეს საქმიანობა კონდეს დატვირთვა კონდეს ოჯახური იქნება თუ სამსახურებრივი იქნება მის კომპენსაციას თუ ცდილობ ყველაფერი ამის კომპენსაციას თუ ცდილობ ღმერთის თაყვანის სემის მის იმსახურების ხარჯზე თუ არა და დინებას მიყვები როგორც სხვა ისე შენ მაგრამ სადღაც უნდა გაჩერდე სადღაც წერტილი უნდა დაუსვა სადღაც უნდა გადაწყვიტო მე ღმერთს ვცემ თაყვანს და მხოლოდ მას ვემსახურები ეს ცხოვრება ჩემთვის რასაც უფალი მაძლევს ის კურთხევა ის შენაძენია მაგრამ ეს ქვეყნიერება არ გახდება ჩემი თაყვანისცემის ობიექტი ჩემი თაყვანისცემის ობიექტი მხოლოდ ცოცხალი ღმერთი იქნება და ის გაითვალისწინებს ყველაფერს ჩემ ცხოვრებაში სადღაც წერტილი უნდა დაუსვა ყველაფერ ამას და შენ მისაბაც მაგალითად უნდა აქციო ამ ხრივ სამაგალითო ადამიანები ამ ხრივ მიძღვნილი ადამიანები იყავით ორიგინალური რწმენაში. იყავით ორიგინალური ღმერთის თაყვანის სემაში. ნუნაფერს ნუ გააკეთებთ სხვისი წამხედურები და მიმბაძველობით. შენ შენ ხარ. არ დაგავიწყდეს ეს. და ღმერთი შენგან ელოდება იმას, რაც ღმერთმა შენთვის გაიღო, რაც ღმერთმა შენთვის გაითვალისწინა. სტორი ბალანსი ღმერთსა და ადამიანს შორის თანაცხოვრების, თანამსახურების რომელიც გამოხატული არის თუნდაც ქრისტე იესოში რომელიც იყო ღმერთი და რომელიც იყო ადამიანი რომელიც არის ღმერთი და რომელიც არის ადამიანი აი ამ საგიზე დავას სხვადასხვის ეკლესიის ისტორია გვამცნობს გვასწავლის რომ იესო უფრო ღმერთი იყო თუ უფრო ადამიანი იყო უფრო მეტი ღმერთი იყო თუ უფრო მეტი ადამიანი იყო ამას რატო ვამბობთ იყვნენ ადამიანები ეკლესიის ისტორიაში და ეს ქუჩიდან მოსული ადამიანები არ იყვნენ ესენი მსახურები იყვნენ კადაგებლები იყვნენ წყემსები იყვნენ და ეპისკოპოსები იყვნენ იყვნენ ადამიანები რომლებიც ამბობდნენ რომ იესო ქრისტე იყო ღმერთი უფრო მეტად ღმერთი იყო ის უფრო მეტად ღმერთი იყო ის იყვნენ ადამიანები რომლებიც ამბობდნენ
რომ იესო ქრისტეს ადამიანურობაში ქონდა ნაკლოვანება, ქონდა უკმარისობა. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ იესო ზნეობრივად სუფთა ადამიანი იყო, მაგრამ ღმერთი არ იყო. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ იესოს სული კი არ ქონდა ადამიანურ როგორც ადამიანს, იესოს სულის ნაცვლად ლოგოსი ქონდა, ღმერთის სიტყვა. მოკლედ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც იესო ქრისტეს ღვთიურობის უპირატესობაზე ლაპარაკობდნენ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც იესო ქრისტეს ადამიანობის უპირატესობაზე ლაპარაკობდნენ, ღვთიურობაზე ალბათ იმიტომ, რომ მისგან ისეთი საქმეები გამოდიოდა, ისეთი სასწაულები გამოდიოდა, ისეთი ძათაქმედებები გამოდიოდა, როგორც ადამიანები ამბობდნენ, რომ ადამიანს არ შეუძლია ამისი კეთება, რასაც იესო აკეთებდა. მაგრამ იყვნენ ასევე ადამიანები, რომლებიც იესო ქრისტეს ადამიანურობას უსვავდნენ ხას, ალბათ იმიტომ, რომ იესო იმდენად ადამიანი იყო, იმდენად უბრალო იყო, იმდენად ჩვეულებრივი იყო, ბავშვისთვისაც, დიდისთვისაც, ახალგაზრდისთვისაც იმდენად ადამიანური იყო, რომ ასეთი ადამიანურობიდან ეჭვიეპარებოდათ ესეთი ადამიანი, როგორ შეიძლება ღმერთი იყოს. მაგრამ წლების და საუკუნეების განმავლობაში, რაც ჩვენ დღეს მოცემულობად გვაქვს და ჭეშმარიტებათ, რომ იესო ქრისტე არის სრულყოფილი ღმერთი და ის არის სრული ადამიანი, აი ამ დადგენილებას წლები, საუკუნეები დაშირდა. აი ამ დადგენილებას ადამიანები შეეწირნენ, უამრავი რიცხვი ადამიანებისა გადაყვნენ. ზოგი ერეში გადავარდა სრულმოძღვრებაში, ზოგი განიკვეთა, ზოგი უარყოფითი იქნა, იბრძოდნენ, არნებდებოდნენ, დავები იყო, ბრძოლები იყო. მაგრამ ჩვენ ეს მოცემულება გვაქვს დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში, რომ ვიცოდეთ, რომ იესო ქრისტე არის სრული ადამიანი, სრულყოფილი ადამიანი. ის ისეთივე ღმერთია, როგორც მამა ღმერთი, ღვთაებრიობაში ის ტოლია მამის და შესაბამისად თაყვანისცემა ისეთივე ეკუთვნის, როგორც მამას, და ადამიანურობაშიც ის არის ჩვეულებრივი ადამიანი. ჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი ის არის მასში, თუ რამე არის, არა ის, რომ მას სული არ ქონდა და ლოგოსი ქონდა, არა ის, რომ მას არჩევნის უფლება არ ქონდა და საშუალება არ ქონდა, არა ის, რომ მას არ შეეძლო, რომ არ დაეჯერებინა, მას არ შეეძლო, რომ არ შეეცოდა, არა ის, რომ მას არასდროს არ შეუწოდა, რადგან ის გამუდმებით თავის ადამიანურ ნებას, თავის არჩევანს, თავის გადაწყვეტილებას გამუდმებით გადახრიდა მამის სასარგებლოდ, მისი მორჩილების სასარგებლოდ, მისი ნების სასარგებლოდ. რატო ვამბობ ამას? ამაზე იმიტომ საუბრობთ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ღმერთის ღვთაებრიობა აკმაყოფილებს და ტკბებიან ამით და ღებულობენ ამას, მაგრამ გაურბიან თავის ადამიანურ პასუხისგებლობას და არ იღებენ თავის ადამიანურ პასუხისგებლობას, რასაც თავიანთ ცხოვრებაში, რითაც მათ დიდ სიმაღლეებს შეიძლება მიაღწიონ, დიდ სულიერ სიმაღლეებს შეიძლება მიაღწიონ. იესო ქრისტეში გამოხატული თანაცხოვრება ღმერთის და ადამიანის იმისი მაჩვენებელი არის, რომ დიახ, ღმერთი ღმერთია, მას თაყვანი ეკუთვნის, ხოლო ადამიანი ადამიანია და მას აქვს თავისი პასუხისგებლობები, რომელი პასუხისგებლობების მეშვეობით მან უნდა აღასრულოს და განახორციელოს ღმერთის სრული ნება მის ცხოვრებაში. ჩვენს მიერ წაკითხული ტექსტი, სადაც ლაპარაკი არის, იხარეთ
თამდაბლობა იქონიეთ ყველა ადამიანის წინაშე. და ასე იქნება ღმერთი თქვენთან. არაფერზე იზრუნოთ, არ ინერვიულოთ. ლოცვასა და ვედრებაში აუწყეთ თქვენი საჭიროებანი ღმერთს. და ღმერთის მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ გონებას აღემატება, დაიცავს თქვენს ფიქრებს და თქვენს გულებს ქრისტე იესოში. თქვენ კი იმაზე იფიქრეთ, რაც ჭეშმარიტია, რაც პატიოსანია, რაც სამართლიანია, რაც წმინდაა თუ უმანკოა, რაც საყვარელია, რაც სასახელოა, რაც სათნოა თუ მოსაწონია, რაც საქებარია, რაც სასიკადულოა. თქვენ კი ამაზე იფიქრეთ და შვიდობის ღმერთი იქნება თქვენთან. შვიდობის ღმერთი იქნება თქვენთან. დღეს ძმა გიას წინასწარ მეტყველ ორი სიტყვა გამოუვიდა, ესეთი შესავალი გაუკეთა. ჩემ სიტყვას რა ზეცილაბარაგა შვიდობაზე. და ჩვენ ხედავთ აი აქ ამ სიტყვებში ღმერთის დაცვის და მფარველობის უმაღლეს გამოხატულებას ადამიანის ცხოვრებაში, მის გულსა და მის ფიქრებში, შვიდობის სახით. მე მინდა გითხრა ძვირფასნებო, რომ შვიდობა ღმერთის ძალა არის. შვიდობა ღმერთის ძალა არის. შვიდი ადამიანი ძლიერი ადამიანია. შვიდი ადამიანი ღმერთის ძალაში განისვენებს, ღმერთის ძალაში ისვენებს. შვიდობა ღმერთის ძალა არის. და მიაქციეთ ყურადღება, რა არის ის, რაც ყველაფერ ამას არღვევს. წაკითხული კონტექსტიდან. ვიხაროთ, თამდაბლობა გამოუჩინოთ ადამიანების მიმართ. შვიდობა იყოს ჩვენს გულებსა და ჩვენს ფიქრებთან. ვიფიქროთ ასეთი ფიქრებით, როგორ ჩამოვთვალეთ. ყველაფერი ამის დარღვევა, რაც შეუძლია. ზრუნვას. ზოგ თარგმანში წერია, ზრუნვა, რომელიც შფოთში გადადის. ზრუნვა, რომელიც ნერვიულობაში გადადის, ნერვიულ განცდებში გადადის. ზრუნვა, რომელიც შიში გადადის, პანიკაში გადადის. სხვადასხვა რაღაცა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის ცხოვრებაში ზრუნვა. რა იქნება, რამე შველება, ხვალ, ზეგ, მომავალში, ყველაფერი უკან უკან მიდის. შვილების ბედმა, მომავალზე ფიქრმა, სამსახურის საკითხმა, ბიზნესის საკითხმა, რაიმე საკითხში წარუმატებლობამ, დაოჯახების საკითხმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზრუნვა, ნერვიულმა განცდებმა, შფოთმა, საზრუნავმა ფიქრმა, განცდიანმა ფიქრებმა. შეიძლება ადამიანს წაართვას ეს ძვირფასი ღმერთის მშვიდობა, ღმერთის ძალა. მომისმინეთ ყურადღებით? აი აქ ჩანს ადამიანური პასუხისგებლობა, ადამიანის პასუხისგებლობა. აქ ჩანს ადამიანის თანამონაწილეობა, თანაშემწეობა ღმერთთან. ისეთი გამოთქმა როგორიც არის, როგორც სხვა ისე მე. ყველაფერი ღმერთის ნება არის. რაც იქნება, ის იქნება. ასეთი დამოკიდებულების ნაცვლად აქ ჩანს ღმერთის პოზიცია ადამიანის პასუხისგებლობაში. და რა არის ეს პოზიცია? არაფერზე იზრუნოთ. არ ინერვიულოთ.
და ნუ დაგავიცდებათ რომ ამ წერილის ავტორი ამ წერილს წერს ციხეში ნესტიან და გაუბედურებულ სარდაფებში საშინელ პირობებში გაცილებით უარეში ვიდრე ჩვენ ვართ მაგრამ ამ ადამიანმა აღმოაჩინა თავის ცხოვრებაში ღმერთი აღმოაჩინა ღმერთის ზალა გაიცნო ღმერთის პიროვნება გაიგო მისი ბუნება გაიგო მისი ხასიათი გაიგო ვინ არის ის როგორია ის რანაირი არის ის და როგორ წეღანს მაგიაც მოწმობდა არა განცდით არა ნერვიულობით არა შფოთით არა გატეხილი ზილით და ასე ნერვიულობით შიშით რაც სულ ყველაფერი ერთობლიობაში და ცალცალკე გამოხატავს უნდობლობას ღმერთისას ურწმუნოებას ღმერთისას არა ასე მოექცევა ღმერთს და მით შეურაცხყოფას მიაყენებს მას არამედ რადგან იცნობს ღმერთს ენდობა მას და თავის პასუხისგებლობას ასრულებს ღმერთზე ისე იფიქრებს და ისეთი ფიქრებით იფიქრებს როგორც შეეფერება ღმერთს როგორც შეეფერება ღმერთის ხასიათს როგორც შეეფერება ღმერთის ბუნებას ჭეშმარიტების ფიქრით პატიოსანი ფიქრით სამართლიანი ფიქრით წმინდა ფიქრებით საყვარელი ფიქრებით სათნო ფიქრებით სასახელო და ღირსეული ფიქრებით მოსაწონი ფიქრებით საქებარი ფიქრებით და სადიდებელი ფიქრებით ასეთი ფიქრებით იფიქრებს იმიტომ რომ ის იცნობს ღმერთს იცის როგორია და მასზე სხვანაირად ვერ იფიქრებს უბრალო მაგალითი თქვათ ვიღაცამ რაჩქარა გადისდრო თქვათ ვიღაცამ ჩემზე გითხრათ ჩუმა ზურგს უგან როგორ ხდება ხოლმე დავინახე გია რესტორნიდან გამოდიოდა მაგარი ნასვამი ძლივს იდგა ფეხზე სიგარეტი ეჭირა ხელში და ვიღაც ქალბატონთან ერთად ისეთი ჩაცმული იყო რომ იქ რაღაცაში იქნებოდა საქმე დაიჯერებ თუ არა ამ ნათქვამს ეს იმაზია დამოკიდებული მე რამდენად მიცნობ თუ შენ მე არ მიცნობ შეიძლება მისი დაჯერება იმიტომ რომ ასეთი კაცები შეგიძლიათ ნახოთ რესტორანთან ყოველთვის არიან ამისან ადამიანები მაგრამ მე ამას გავაკეთებ თუ არა ამის ჩამდენი ვარ თუ არა ამისთვის უნდა მიცნობდე მე რატო ამბობს მოციქული პავლე რომ ასეთი ფიქრებით იფიქრეთ ღმერთზე იმიტომ რომ ღმერთი ასეთია ღმერთი ასეთია და ღმერთის ქმნილებას არ შეშვენის სხვა ფიქრებით იფიქროს მასზე აქ ხედავთ ძვირფასო ორ რამეს ქრისტიანის ცხოვრებაში და ქრისტიანებს შეიძლება გვახასიათებდეს სხვა ფიქრები მე არაერთხელ დამიჭერია ჩემი თავი სხვა ფიქრზე არაერთხელ დამიჭერია ჩემი თავი მოხეტიალე და მაწანწალა ფიქრებზე და მე მჯერა რომ სატანას ახასიათებს აი ეს გამოთქმა იობის წიგშიც არის გამოყენებული მის მიმართ ეს გამოთქმა ხეტიალი და წანწალი მას ახასიათებს რომ მოხეტიალე და მაწანწალა ფიქრებით ვიფიქროთ მივედოთ მოვედოთ ყველაფერს არაფერი კონკრეტული არაფერი მიზანდასახული არაფერი ღვთიური და აი აქ არის ღმერთის სიტყვის თანახმად ადამიანის პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა ძირითადად ორ რამეში გამოიხატება განახლდით თქვენი გონებით სულში
განახდი თქვენი გონებით სულში. თქვენი ფიქრები განახებთ, როგორები ხართ. მაგრამ სულში განახლების საჭიროება განახებთ, როგორი უნდა იყოთ, როგორი უნდა გახდეთ. და გონების განახლებისთვის სული წმინდა იღებს ინსტრუმენტს, რომელიც არის ღმერთის სიტყვა, რომელსაც ვკითხულობთ, რომელზეც ვფიქრობთ, რომელშიც ვრჩებით და სული წმინდა სიტყვის მეშვეობით ანახლებს ჩვენს გონებას, რომ ჩვენმა ფიქრებმა იფიქროს. ჩვენ ფიქრებს ვაფიქრებინოთ იმ ფიქრებით, რომელიც ჩამონათვალშია. მე რჩევას მოგცემდი ძვირფასნო. შეიძლება სადმე ოთახებში, მაცივარზე, სადმე კიდევ გაქვთ ისეთი რაღაცა გამონათქვამები გამოკრული, როგორიც არის ყველაფერი ძალუ ჩემს ღმერთს და ყველაფერი შესაძლებელი არის. მაგრამ თუ ფიქრებში პრობლემა გაქვთ, ეს მუხლია მოიწერეთ და მსხვილი შრიფტით გააკარეთ და გამუდმებით შეხედეთ ხოლმე მას, როგორი ფიქრებით უნდა ფიქრობდეთ, რაზე უნდა ფიქრობდეთ, რადგან თქვენი ფიქრები, რადგან ჩვენი ფიქრები გამოხატავს ჩვენს ადამიანურობაში სადამ დევართ მისულები. და მეორე, პირველი, როგორც თქვით, გონების განახლება, ხოლო მეორე ფიქრების მართვა. ესე ჩვენი პასუხისგებლობა არის. ჩვენს ხელშია რაზე ვიფიქრებთ. უფრო მეტიც, ჩვენ უნდა ვმართოთ ჩვენი ფიქრები. ჩვენ უნდა მოთხოვოთ ჩვენ თავს. ვიფიქროთ ჭეშმარიტი, წმინდა, პატიოსანი, ღირსეული, სათნო და სასახელო ფიქრებით. რადგან საბოლოო ჯამში ფიქრები ჩვენს ჩვევებში, ჩვენს ხასიათში, ჩვენს მიდრეკილებებში გადადის. საბოლოო ჯამში ჩვენ ის ვართ, რაზეც ვფიქრობთ. რადგან ჩვენ ადამიანურობას აი ამ ორი დიდი ორგანოთი გულის ზრახვებით და გონების ფიქრებით, აზრებით გამოვხატავთ. ასეთი მოხეტიალი აზრები და ფიქრები, არაწმინდა ბოროტი აზრები და ფიქრები არასდროს არ წავა თავისით. არასდროს არ იქნება დრო, რომ არ შეეცდება, რომ ამ ფიქრებით გვაფიქრებინოს. ნუ დაგავიწყდებათ, რომ ჩვენ რწმენის ბრძოლაში ვართ. და რწმენის ბრძოლაში მნიშვნელოვანი არის, რომ ღმერთი გუმართავდეს. და ერთ-ერთი გზა და ერთ-ერთი საშუალება ღმერთი როგორ გუმართავს, ის არის, რამდენად მართავს ის ჩვენს ფიქრებს. ის არ მართავს ჩვენ ცხოვრებას. თუ ფიქრობ ბოროტად, თუ ფიქრობ არაწმინდა რაღაცეებზე, თუ ფიქრობ სამაგიეროს გადახდაზე, თუ ფიქრობ არაწმინდა მრუში, კურდი, მატყუარა, ცბიერი, ზაკვარი, უღირსო ფიქრებით, ის ვერ წარმართავს ჩემს ფიქრებს. მაგრამ ჩემი ფიქრები ჩემს ხელშია. მე უნდა მართო ჩემი ფიქრები. პავლე მოციქული არ ამბობს აქ წერილში, რომ ღმერთი გაფიქრებინებთ. ღმერთი არ გაფიქრებინებს. შენ უნდა იფიქრო ამ ფიქრებით. შენ უნდა მართო შენი ფიქრები. შენ უნდა ამოირჩიო შენი ფიქრები. შენ უნდა მისე შენს თავს მიზან დასახულად იფიქრო ღმერთზე, სიწმინდეზე, ჭეშმარიტებაზე, პატიოსნებაზე. შენ უნდა დაიჭირო შენი ფიქრები არასწორ რაღაცეებზე და ისევე უნდა გადმორთო, როგორც შეგიძლია გადმორთო ტელევიზორის ერთი არხიდან მეორე არხზე, როცა მისი ყურება არ გინდა მოგბეზდა და სხვა შინაარსის რაიმე ინფორმაციის ნახვა თუ მოსმენა გინდა. შენი ფიქრები შენს ხელშია. შენი ფიქრები შენ უნდა მართო. ღმერთი რას გააკეთებს? ის დაგიცავს მშვიდობით.
ის შეგინახავს მშვიდობით. პასუხისგებლობა ღმერთისა და ადამიანისა. როგორიც არ უნდა ღვთაებრივი ყავდეს იესო ქრისტე დანახული. როგორიც არ უნდა შეხვედრო შეიძლება ქონდა იესოს შენთან და გამოცხადება. შენ უნდა აიღო პასუხისგებლობა და უნდა იფიქრო იმ ფიქრებით, რომელზეც მოციქული პავლე ლაპარაკობს. თუ გაზრდა გინდა, თუ სიმწიფე გინდა, თუ სულიერი სიმაღლეები გინდა, თუ მისი მემკვიდრეობა გინდა, თუ ფლობა გინდა იმისა, რა სულიერი ძალაუფლება, ძალაც იესო ქრისტე მოგცა, მოგანიჭა ეშმაკზე გასამარჯვებლად, ცოდვაზე გასამარჯვებლად. ისე ვერ იქნება, რომ ეშმაკური ფიქრებით იფიქრო და თან იბრძოლო და ეშმაკზე გაიმარჯვო. ვერ იქნება ესე. ისე ვერ იქნება, რომ წილი ქონდეს ეშმაკთან, თუნდაც შენი გონების, ფიქრების ნაწილში, მაგრამ გინდოდეს ქრისტეში გამარჯვებული ცხოვრება. ესე ვერ იქნება. თუ ცოდვაში გაქვს ფეხი ჩაყოფილი, ცოდვაში ხარ. თუ ჭაობში გაქვს ფეხი ჩაყოფილი, ჭაობში ხარ. თუ თუნდაც ფიქრებით სოდავ, წილი აქვს მას შენთან და ნუ და გავიწყდება, რომ შენ ბრძოლაში ხარ. სულიერ ბრძოლაში ხარ. რწმენის ბრძოლაში ხარ. და ყველაფერ ამაში გაიმარჯვებ თუ არ გაიმარჯვებ, ეს არა მარტო ღმერთზე, მან უკვე გაიმარჯვა შენთვის, შენს მასთან თანამშრომლობაზე, შენს თანაპასუხისგებლობაზე არის დამოკიდებული. რატომ არ არიან ბევრი ადამიანები, რომლებიც ერთდროს დადიოდნენ? განამათვის იესო მარ გაიმარჯვა? რა თქმა უნდა გაიმარჯვა. რატომ ჩამოშორდნენ ისინი ეკლესიას და ღმერთს? განამათ არ სწამდათ, არ მოისმინეს, რომ ქრისტე მათთვის მოკვდა და გამარჯვება მისცა? რა თქმა უნდა მოისმინეს, რა თქმა უნდა იცოდნენ. მაგრამ ჩვენი საკუთარი წილი პასუხისგებლობისა, ჩვენი საკუთარი წილი პასუხისგებლობისა, ღმერთს უნდა რომ ისე ვიფიქროთ, როგორც ის გვასწავლის რომ ვიფიქროთ. ღმერთს უნდა ისე მოიქცეთ, როგორც იესო იქცეოდა ცდუნების და განსაცდელის დროს. და ეს სულაფერი, სულაფერი შესაძლებელი არის მხოლოდ სულიწმინდის ხელმძღვანელობით, სულიწმინდის წინამძღოლობაში, სულიწმინდის დაცვაში, მფარველობაში. და ეს მაშინ ხდება, როცა ჩვენ წილ პასუხისგებლობას ვასრულებთ. ვხარობთ, თავს ვიმდაბლებთ, ვლოცულობთ და ვევედრებით, არ ვნერვიულობთ, არ ვშფოთავთ, არ ვშიშობთ, რადგან ღმერთს არ ვიცნობთ ასეც, რომ მას ჩვენი დახმარება არ შეეძლოს, არ ვიცნობთ მას ისეც, რომ მას ჩვენი შველა არ შეეძლოს, ჩვენი მდგომარეობიდან გამოყვანა არ შეეძლოს, მაგრამ ფიქრებს ვაქცევთ ყურადღებას, ფიქრობთ იმ ფიქრებით, როგორც ამას ფილიპელთა წერილი გვასწავლის, მეოთხე თავის მერვე მუხლი, ეს სულ რვა ჩამონათვალი არის აქ. და ყველაფერ ამაზე მოციქული პავლე ამბობს, რომ ეს ის მაგალითია, რომელი მაგალითიც შეიძლება მივიღოთ, რომ
მის დარად და მის მსგავსად ვიცხოვროთ. მე ვასრულებ ჩემ საუბარს, თუმცა ბოლოში მინდა კიდევ რაღაც გითხრათ. როცა მოციქული პავლე ასე არიგებდა ეკლესიას, მან იცოდა ღმერთი. ის იცნობდა ღმერთს. მან იცოდა ღმერთის ხასიათი. როგორი იყო? კერძოდ, მან იცოდა, რომ ღმერთზე ვიზეც ლაპარაკობდა. ეს ღმერთი არის ყოვლის მცოდნე. რას ნიშნავს, რომ ღმერთის ყოვლის მცოდნეა? ღმერთის ყოვლის მცოდნეობა ნიშნავს, რომ მან ზუსტად იცის, რა იქნება თქვენთვის სასიკეთო, რა იქნება თქვენთვის უკეთესი. მან იცოდა, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა. ღმერთის ყოვლის შემძლეობა ნიშნავს, რომ ღმერთი ფლობს უნარებს, რომ აბსოლუტურად ყველაფერი აქციოს შენთვის ასიკეთოთ. სიტუაციები შემოაბრუნოს შენს ინტერესში. და მან იცოდა, რომ ღმერთი სიყვარულია და ღმერთი კეთილია და ღმერთი სიყვარულია ნიშნავს, რომ ღმერთს უყვარხარ ნიშნავს, რომ მას გულწრფელად სურს. მას გულწრფელად სურს. მოგცეს ის, რაც მართლაც მოგიტანს სიკეთეს. რაც მოგიტანს საუკეთესოს ცხოვრებაში. ის იცნობდა ღმერთს ასეთად, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის ეუბნებოდა ეკლესიას, რომ თქვენი წილი პასუხისგებლობისა, განახლდით თქვენი გონებით სულში, და თქვენი წილი პასუხისგებლობისა იფიქრეთ იმ ფიქრებით, იფიქრეთ მიზანდასახულად, არა შემთხვევით ფიქრებზე, არა სადღაციდან მოტანილ უაზრო ფიქრებზე, უშედეგო ფიქრებზე, უშინაარსო ფიქრებზე. გაწრთვენით თქვენი ფიქრები, მართეთ თქვენი ფიქრები და მიზანდასახულად იფიქრეთ ღმერთზე, მის ხასიათზე, ისეთად, როგორიც ის არის სინამდვილეში. პოზიტიურად იფიქრეთ. კარგი ფიქრებით იფიქრეთ. გააუმჯობესეთ თქვენი ფიქრები. სულ უფრო უკეთესი გახადეთ. და რაც უფრო გააუმჯობესებთ, სულ იწმინდა, უფრო მაღალ დონეზე აგიყვანთ მასთან ურთიერთობისას, მასთან თანამშრომლობისას, მასთან მოზიარეობისას, უფრო მაღალ სიმაღლეზე, უფრო მაღალ დონეზე, უფრო მეტ ძალაში, უფრო მეტ ძალაუფლებაში. პავლე ამას ეუბნება ადამიანებს, ვისაც ცხოვრებაში სანერვიულო აქვს, ვისაც ცხოვრებაში პრობლემა აქვს, ვისაც ცხოვრებაში სადარდებელი აქვს. მაგრამ პავლე ეუბნება ამ ადამიანებს, რადგან იცნობს ღმერთს, რადგან ღმერთმა ყველაფერი იცის. ის ყოვლის შემძლეა, მას უყვარხარ და ყველაფრის შემობრუნება შენს ცხოვრებაში შეუძლია. შენ და სასიკეთოთ. ეთანამშრომლე მას. ადი მაღალ სიმაღლეზე. მასთან ურთიერთობის. და ეს გააკეთე ფიქრებით. და ბოლოს. პავლესთვის დამახასიათებელი გამოთქმა. სულში სიარული. სულით სიარული. ეს გამოთქმა სულში სიარული, სულით სიარული გულისხმობს თავისთავში ყოველთვის
გაკეთებულ არჩევანს. რადგან შფოთი და ნერვიულობა და განცდები გრძნობის შედეგია. და როგორც წესი გრძნობები აზრებიდან, ფიქრებიდან მოდის. შეიძლება ყოველთვის ამ გრძნობის შეცვლა, გაუმჯობესება. ფიქრებიდან გამომდინარე. რაც შენი არჩევანია და გადაწყვეტილება არის. სულში სიარული არ არის რაღაც სულიერ სუბსტანციაში გახვევა და ღმერთმა წარგმართოს შენი თანამოწანაწილეობის გარეშე. შენი თანამშრომლობის გარეშე. შენი არჩევნის და გადაწყვეტილების გარეშე და ამ შემთხვევაში არჩეული გაკეთებული ფიქრების გარეშე. როცა ნერვიულობ, როცა განიცდი, როცა გეშინია, როცა არ იცი რა როგორ იქნება. შენ თავს აკლებ, შენ თავს ართმევ იმ ღმერთის სისავსიდან, ღმერთის ზალიდან, ღმერთის სიხარულიდან, ღმერთის მშვიდობიდან, ღმერთის შემწეობიდან და სხვარიგად ცხოვრობ. სხვანაირად მოქმედებ. სხვანაირად ფიქრობ. სხვანაირად დადიხარ. როცა ნერვიულობ, როცა შიშობ, როცა განიცდი, სხვანაირი ხარ. აგრესიული ხარ. უკმაყოფილო ხარ. უმადური ხარ. არ გჯერა. ადამიანებში ეძებ. ადამიანებისგან ცდილობ რომ მიიღო. მაშინ როცა ღმერთი გყავს. ღმერთი რომელსაც შეუძლია დაიცვას შენი გული და შენი ფიქრები სიმშვიდეში თავის ზალაში. სულში სიარული არ ნიშნავს რაღაც გაურკვეველ სუბსტანციაში გაურკვეულად მოხვედრას. ეს ყოველთვის არჩევანი არის აზრებში, ფიქრებში და ეს ყოველთვის გადაწყვეტილება არის. რომ ისე ვიფიქრო როგორც ღმერთი მასავლის, ისე მოიქცე როგორც იესო მოიქცეოდა და გავყვეს სული წმინდას. გავყვეს სული წმინდას. სული წმინდით წარმართული ცხოვრება განვავითარო. შეიძლება უბრალო რაღაცებს სული გეუბნება. უბრალო რაღაცებს. ან ასე არ თქვა. ან ასე არ წახვიდე. ან ასე არ მოიქცე. უსმინი ამ უბრალო რაღაცებს. ივარჯიში ამ უბრალო რაღაცებში და იმის და მიხედვით რამდენადაც ისე მოიქცევი, როგორც წერილი ამბობს. სული წმინდა. უფრო აღმატებულ. უფრო დიდ და უფრო მნიშვნელოვან რაღაცებს მოგცემს და განახებს და გაგიმხელს.